TBC Bank-მა ბიზნეს დაჯილდოება 2013 გამარჯვებულები გამოავლინა პროექტის დასკვნით ღონისძიებაზე. დამოუკიდებელმა ჟიურიმ 18 ფინალისტიდან 6 გამარჯვებული ბიზნესი დააჯილდოვა. წლევანდელი დაჯილდოების ფარგლებში სხვადასხვა სფეროს 384-მა ბიზნესმა მიიღო მონაწილეობა. რა ნომინაციებში გამოვლინდნენ გამარჯვებულები და რამდენად მნიშვნელოვანი აღნიშნული ჯილდო კომპანიებისთვის? ამ კითხვებზე უკვე ჩვენი სტუმარი გვიპასუხებს, რომელიც შემოგვიერთდა კიდეც სტუდიაში, ნიკა ქურდიანი, TBC Bank-ის გენერალური დირექტორის მოადგილე. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. გილოცავთ კიდევ ერთ წარმატებულ დაჯილდოებას, რომელიც ჩაატარეთ. 18 ფინალისტი და 6 გამარჯვებული. შეგიძლიათ პირველ რიგში გვითხრათ, რა ნომინაციებში გამოვლინდნენ გამარჯვებულები? ნომინაციები იყო რამოდენიმე, 6, როგორც ახსენეთ, ანუ იყო წლის ტურისტული ბიზნესი, წლის ქართული ბიზნესი, წლის ბიზნესი. კიდე დავამატეთ ორი ახალი, ერთი იყო წლის ბიზნესი დადებითი გავლენისთვის, რომელიც კორპორატიულ სოციალურ პასუხისმგებლობას უსვამს ხალხს. და იყო წლის ქალი მეწარმე. ეს ორი ნომინაცია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქვეყანაში ზოგადად ამ ორ თემაზე ყურადღება ძალიან იზრდება და ჩვენც გვინდოდა რომ შევერთოთ ამას და გვეთქვა რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალი მეწარმე მაგალითად თემაა, რომელსაც ყურადღება ეს ძალიან არ ექცევა და სინამდვილეში რომ წარმოვიდგინოთ რამდენად გაიზრდება ბიზნესების რაოდენობა, თუნდაც რომ ოდნავ მაინც გააქტიურდეს ეს პლასტი მოსახლეობის, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და კონდეს შეთან თმადაჭერა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წარმოიდგინოთ რომ ბიზნესი კორპორატული სოციალურ ბაზას. ანუ კულტურა დაამკვიდრო და თქვათ რომ თუ ბიზნესი იღებს რაღაც შემოსავალს, რაღაცნაირად წინ დააბრუნოს. უცხოეში ძალიან დიდი კულტურა არის ამისი, რომ giving back, როგორც იძახიან, ხო, რომ აი კომპანია რომ იღებს შემოსავალს, რაღაცნაირად აბრუნებს სხვადასხვა მიმართულებით და იმიჯზეც აისახება კომპანიის. იმიჯზეც აისახება, კეთილი საქმეც არის და ძალიან კაი კორპორატული კულტურა საყალიბებს, რა ძალიან მნიშვნელოვანია. და გადავხედოთ გასულწლებსაც უკვე რამდენი წელია რაც ამ დაჯილდოებებს ატარებდა. საინტერესოა თვითონ კერძო სექტორის ჩართულობა, რამდენად ინტერესდებიან ამ დაჯილდოებით და რაში ადგებათ მათ ეს ჯილდო ესეც რო ვთქვა. კარგი კითხვაა, იმიტომ რომ აი მე განკურებული ვიყავი ამ ივენტზე, ყოველ წელს ივენტის ზომა იზრდება, ანუ უფრო და უფრო მეტი ადამიანი მოდის, ეხა ყავდა 1000-მდე ადამიანი და ჯამში 1500-მდე ბიზნესი მონაწილეობდა უკვე იმაში, სამი წელია ვაკეთებთ და როცა ფორმატი სამი წელი არსებობს და მისი ჩართულობის ოდენობა იზრდება, ესე რომ თქვა, ეს ნიშნავს რომ ფორმატი შედგა და ინტერესის დიდია, იმიტომ რომ თუნდაც ივენტზე ესეთი ემოცია იყო და იმდენი ხალხი მოვიდა, სხვადასხვანაირი დიდი ბიზნესებიც იყვნენ, პატარა ბიზნესებიც, საშუალო სტარტაპები იყო ბევრი, რომ ალბათ კითხვაზე პასუხია, რომ ძალიან დიდი დინამიკა იგრძნობა და ეს ძალიან გვახარა. რას მიაქციათ აი ყურადღება, რა იყო ყველაზე გადამწყვეტი ვთქვათ კრიტერიუმი და პრინციპი, რის მიხედვითაც შეირჩნენ გამარჯვებულების აბულებში? ამ კითხვაზე მე დიდათ არ მაქვს პასუხი, იმიტომ რომ ჟიურის თემა არის, ხო, მე ჟიურიზეც რო ვისაუბროთ, ვინ არის ჟიური? სხვადასხვა თუ არსებით 12 ადამიანი იყო, ქართველები სულ და სხვადასხვა ბიზნეს სექტორიდან და აკადემიური სექტორიდან დაბალანსებული და ჟიურის ჩვენ ვარჩევთ, ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ შევარჩიოთ ვინ მიიღოს. მე არ ვერევი, ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს საბაზე, ხო? TBC უკვე და მე ამდენ წელია საბას აკეთებს და ამიტომ ვიცით რისკებიც, ვიცით როგორ უნდა მართოთ, ვიცით ეთიკური საკითხები, ამიტომ TBC როგორც ორგანიზატორი გამოდის, ყველაფერი დანარჩენია დელეგირებული ჟიურიზე და იქ არ ვერევი. და რა დრო ჭირდება ჟიურის რომ გამოავლინოს? რა დრო აქვს მიცემული ჟიურის გამარჯვებულების გამოსავლენად? ეს უბრალოდ არ მაქსოს მან, თვითონ პროცესი სადღაც 4-5 თვე მიდიოდა, ანუ პირველი დღიდან და ანონსების დღემდე გავიდა სადღაც 4-5 თვე. უნდა გაიხსნას და შედგეს აპლიკაციები და შემოვიდეს. თუ სწორედ მახსოვს სექტემბრის ბოლოს დაიხურა სააპლიკაციო პერიოდი, ანუ ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერში უკვე გამოვლინდა. და მაინც რომ შევაჯამოთ გარკვეულწილად, სამი წელი უკვე დაჯილდოება მიმდინარეობს. მაინც რომელი სექტორები ლიდერობს ამ შემკუთხედით, თუ შეიძლება რომ ვთქვა, რომ გამოვყოთ მაინც, საინტერესო. ძალიან დიდი გამოძახილი თავიდან ქონდა, სექტორს ვერ დავარქვ მე, ისე რომ მრავალსექტორიანია, მაგრამ თვითონ თემატურად სეგმენტ სტარტაპები, ანუ ძალიან ბევრი სტარტაპი მონაწილეობს და მე შევეცადე ჩვენ რომ უფრო გაგვემსხვილებინა აპლიკანტების ნაირსახეობა, ესე ვთქვათ, უფრო დიდი ბიზნესები ყოფილიყო და მე იქ უკვე სექტორზე, ტურისტული სექტორია ძალიან აქტიური, ძალიან აქტიური და ეს ქვეყნის ეკონომიკას ალბათ ჩვენ მიმდინარე მდგომარეობას ასახავს. ძალიან დიდი აქტივობა არის ვაჭრობიდან, მაგრამ ვაჭრობაზე ჩვენ რაღაც შეზღუდვები ქონდა, იმიტომ რომ ძალიან დიდია ეს სექტორი 40% მეახლოებით და ძალიან დიდი აქტივობა მოდის გადამამუშავებელი სექტორიდანაც და აგროსექტორიდან. ამიტომ ეს დაბალანსებულია საკმაოდ, განაწილებულია და ეს სექტორი ძალიან აქტიურია. აგრო ძალიან აქტიურია. და ძალიან საჭირო სექტორია, რა თქმა უნდა, ამ სექტორს განვითარება.
და მაინტერესებს თუ არის შესაძლებელი რომ ბავშვი ერთმა ბიზნესმა რამდენიმე კატეგორიაში აიღოს, იმიტომ რომ როგორც თქვენ ჩამოთვალეთ, წლის ბიზნესი, წლის ქართული ბიზნესი, წლის ქალი მეწარმე, ქალი ბიზნესმენი, ესეც ანუ შეიძლება ერთმა ადამიანმა ერთმა ასე ვთქვათ კომპანიამ აიღოს რამდენიმე ჯილდო. არა, არ შეიძლება წელს შეუზღუდეთ. ანუ წესებში შეზღუდვა იყო რომ კატეგორიები დაამატეთ 2 წელი და უნდა ყოფილიყო კონკრეტულ მიმართულებაში შერჩევა თქვენ. რომელი ორი დაამატეთ რო წლის ქალი მეწარმე და CSR-ის მიმართულებაში. სამომავლო გეგმები როგორია ანუ ამ ბიზნეს დაჯილდოების კუთხით? ხა როგორც ხვდები წლიდან წლამდე ვითარდება დინამიკაში რა შეხედო წილების რაოდენობაც იზრდება, ნომინაციებიც. არ ვიცი, ეხლა სამომავლო ეხაც გამიჭirdება თქვენდელ რეტროსპექტივას გავაკეთებთ ამ პროექტზე წლევანდელს და მიხვდებით რა იყო კარგი, რა იყო ცუდი და ალბათ რაღაცას დავხვეწავთ, მაგრამ შინაარსობრივად ჩვენთვის გუნჩი ნათქვამი გვაქვს, რომ როგორც ეს არის საბა, ეგეთივე ფორმატი უნდა კონდეს და მრავალი წელი უნდა დაუჭიროთ ხარ, იმიტომ რომ მიხვდით, რომ ქვეყანაში ცენტრალური დაჯილდოვებაა ბიზნესებისთვის და გვინდა რომ რეალურად ანუ აი მონაწილე გამარჯვებულს თქვათ, გარდა იმისა, რომ აი სტატუსია ეს ემოცია, რომელიც რა თქმა უნდა სასიამოვნოა, მოტივაცია სამომავლოდ რომ თქვა გაიზარდოს და იხვეწოს. რას აძლევს რეალურად? ანუ ეს არის რაღაც ფინანსური მხარდაჭერა თუ რა? ანუ კრიტიკულად მნიშვნელოვანია რომ ფინანსური არ არის, ანუ ფული არ ფიგურირებს არ არის. საბას შემთხვევაში ფული არის. საბას შემთხვევაში არის. აქ ეს არ არის, იმიტომ რომ აქ გვინდოდა პოპულარიზაციის თემაზე ქონოდა აქცენტი და თვითონ აი ეს იმიჯის ფაქტორზე და თვითონ მონაწილეობაც, იმიტომ რომ თავდაპირველად თუ გასოთ იყო ეგეთი სლოგანი, ჰეშტეგი იყო გააზიარე წარმატება. წელსაც ვიყენებთ, მაგრამ ნაკლებად. რატო? იმიტომ რომ ხალხმა დაუწყო ამ დაჯილდოებას გააზიარე წარმატების სახელი და ანუ შენ რო შეიძლება სახელი არა. გააზიარე წარმატებაში თუ იღებ მონაწილეობას ლეობას და ეგ ანუ ბიზნესში არ არის ცუდი და ცუდი არა, მაგრამ ბიზნეს დაჯილდოებაა და ხო და ნუ წლიდან წლამდე სწავლობთ და რაღაცეებს ვასწორებთ, მაგრამ შინაარსობრივად თავი ამოცანაა, რომ ეს ფორმატი შედგა და უნდა გაგრძელდეს და ეგრევე უნდა გაგრძელდეს მეორე წელი. ძალიან დიდი მადლობა ნიკა კურდიანი, თბილისის ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო ჩვენთან სტუმრად წარმატებას.